პლაგიატი სერიოზული დანაშაულია, იმიტომ რომ ის სხვის სიტყვებისგან იდეების მოპარვას გულისხმობს. პლაგიატი აკადემიური კეთილსინდისიერების პრინციპების დარღვევის ფორმაა და ადგილი აქვს მაშინ, როცა ვინმე სიტყვებსგან იდეებს იღებს წიგნიდან, ვებგვერდიდან ან სხვა წყაროდან და საკუთარ სიტყვებიდან იდეებად ასახებთ. ეს ძალიან მარტივია, სულ რაღაც copy-paste კომბინაციაა საკმარისი, მაგრამ სიმარტივე არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ ან უნდა გააკეთოთ. აკადემიური არაკეთილსინდისიერების ერთ-ერთი ფორმა, პლაგიატი განსაზღვრულია აკაგწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეთიკის კოდექსით და მოიცავს შემდეგს. პლაგიატი სხვის ინტელექტუალურ შემოქმედებითი საქმიანობის შედეგად შექმნილი ნაშრომის ან გამოგონების წყაროს, ან და ავტორის სათანადოდ მითითების გარეშე გამოყენება საკუთარი სახელით. ინტერნეტში მოძიებული თემების, ესეების და ანგარიშების გამოყენება წყაროს მითითების გარეშე, მათი ყიდვა ან საშინაო დავალების გადაწერა პლაგიატია. დღესდღეობით პლაგიატის აღმოსაჩენად და თავიდან ასარიდებლად ტექნოლოგიებს იყენებენ. 2017 წლიდან აკაგწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩართულია ერასმუს პლუსის ინსტიტუციური განვითარების პროექტში სახელწოდებით აკადემიური კეთილსინდისიერება ხარისხიანი სწავლისა და სწავლებისთვის ქართულ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში და აკადემიური კეთილსინდისიერების პრინციპების დაცვის მიზნით იყენებს შემუშავებულ მექანიზმებს, მათ შორის ანტიპლაგიატის პროგრამულ უზრუნველყოფას, რაც ხელშეუწყობს პლაგიატის შემთხვევების გამოვლენას, პრევენციას და აღმოფხვრას. სხვისი ნაშრომიდან ამოღებული ტექსტი ჩასვით ბრჭყალებში. სხვა ადამიანის მოსაზრება თქვენი სიტყვებით გადმოეცით, ანუ გამოიყენეთ პერიფრაზი. ორივე შემთხვევაში სათანადო წესების დაცვით მიუთითებთ ინფორმაციის წყარო, რადგან სიტყვები, იდეა, აზრი და ძირითადი ინფორმაცია თქვენ არ გეკუთვნით. დაწვრილებითი ინფორმაციის მიღება აკადემიური არაკეთილსინდისიერების დარღვევის სახეების, პლაგიატთან ბრძოლის და პრევენციის მექანიზმების შესახებ შესაძლებელია აკადემიური წერის კურსის შესწავლისას. აკაგწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ეთიკის კოდექსისა და აკადემიური საბჭოს დადგენილების გაცნობისას. კვლევის მხარდაჭერისა და განვითარების ცენტრში. ერთად ვუთხრათ, არა პლაგიატს.